არ მჯერა ლიმუზინით მივდივართ. ჩამოვდივართ აი აქედან. გვაქვს ორი საძინებელი. ეს ერთი, ეს ორი. ასევე აქ არის საპირფარეშო. საკმაოდ პატარა არის. ჰაი. ძალიან კარგი აპარტამენტი არის. ლოკაციაც კარგია, მაგრამ სამწუხაროდ ცოტა ხალხი არის. და არ დაგანახავთ ჩვენ რომ დაიბლოკოს ვიდეო. და არ ვიცი ცოტა მაგალითად დანჩენის არ დაიბლოკება და არ დაიბლოკება. მაშინ აი ვიდეო არა და ვერ აგიღწევთ რამდენად კარგ ადგილას არის თვითონ ეს სახლი, მაგრამ ქვევით რაღაც განუკითხაობა ხდება, არ ვიცი. ზოგადად ათენში მსმენია, რომ ეს კრიმინალური არის, ნარკოტიკები და ასე შემდეგ, მსგავსი რაღაცები მსმენია, მაგრამ არ მეგონა თუ ესე მოდებული იყო და ცენტრალურ უბნებშიც კი აი ესე ძირს ხალხი. არ ვიცი. ძალიან საშიშია მართლა. კიდევ კარგი ბიჭებთან ერთად ვართ, მარტო რომ ყოფილიყავი იქით ჩემთან ერთად მაგალითად არც კი ვიცი რას ვიზამდი. ამიტომ გაითვალისწინეთ ეგ ფაქტი ათენში ჩამოსვლისას. თვითონ სახლი არის მართლა ძალიან კარგი. კორპუსიც საკმაოდ კარგი არის, მოწესრიგებული. ყველაფერი სუფთა. ახლა უკვე გავალთ გარეთ, იმიტომ რომ ძალიან გუშია და დაგიბრუნდებით, გაგიზერებთ რა კერძებს დავაგემოვნებთ. გამოვედით საჭმელად, კამერა არ წამომიყია. როდესაც ძალიან დაფეთებული და შეშინებული ვარ, იმდენად კრიმინალური ქალაქი არის ყველამ გითხრა, რომ ძალიან შეშინებული დავდივარ მართლა, ამიტომ მარტო ტელეფონი მოქვს, ისიც ჩახუტებული. არ ვიცი. ქართულად ნახეთ წარწერები. ეს აქაურობა ძალიან გავს ვაგზლის მოედანს ერთ-ერთში. არ ვიცი რა გითხრათ.
აქ არის სულ ტავერნების ქუჩა. ყველა ერთმანეთს გავს, მაგრამ რამოდენიმე ვიდეო გვაქვს ნანახი და რეკომენდაციებით ვართ მოკლედ მოსულები და ვიცით სად უნდა შევიდეთ. აი, დავждეთ მაშინ. იო, შენ არ გინდა რა მოგუჭახულო? და პირუნი რა. აი, აქ არის ესე იგი ორი ფენა. აბა გავსინჯოთ. აია. დიო არ გაგიშდა თავის ქაბაბზე და ჭამს კეჩუპს და ფრის. და სიგარეტს აყოლე. გონი 500. აუ, კი, მაგრამ როგორ მოგეწონათ საჭმელი? ხა 10-დან მინუს. არა, სულვაგი 10-დან 7. მე რა და ეგეთი ხათანი კუპროში დიდად არ მოგვეწონა მეგობრებო და ამიტომაც გადავწყვიტე რომ გაგიზიაროთ დიდად კაი საჭმელები იყოს სამწუხაროდ. კუპროში გაცილებით უფრო კარგი ქაბაბები აქვს სამხრივ. გადავივლე და დავწექი, ისეთი დაღლილი ვარ, რომ არაფერს აზრი არ აქვს, მაგრამ მაინც ვაპირებთ, რომ ცოტა მოვწრუყოთ, კარდი ვითამაშოთ, გავერთოთ და მე დავიცინებთ, იმიტომ რომ ახლა არის 10 საათი და მოკლედ კარგად ვერ მოგეყავით იმის შესახებ, თუ რა ხდება აქ. ძალიან კარგი სახლი არის, კარგი აპარტამენტი არის, თუმცა უბანიც კარგია, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, 10 წუთში უკვე თავარ მოედანზე ვართ და საკმაოდ კარგი არის 10 წუთი ფეხით სასეირნოთ. მაგრამ ესეთ კარგ ქუჩაზე, ესეთ კარგ უბანში, აი უცბად რამოდენიმე ადამიანი აკეთებს აი ამ ყველაფერს, რასაც აკეთებს. ნუ აი
არ ვიცი, ან ათენის მთავრობა, ან მერია, ან ვინმე რატო არ ეუბნება არაფერს, ვერ ხვდები, ან ცალკე ადგილი რატო არის მათთვის გამოყოფილი. ძალიან გამახსენდა ფრანკფურტი, იმიტომ რომ იმ ქალაქში ზუსტად ეგეთი სიტუაცია იყო, მაგრამ არ მეგონა თუ მსგავს რამე სხვაგანაც ვნახავდი და აი ათენში ვნახე. გარდა იმისა, რომ არის ძალიან ბინძური ქალაქი, არის საკმაოდ კრიმინალური, როგორც უკვე გითხარით, ძალიან შეშინებული დავდიოდი. ძალიან რაღაც შეწუხებული ვიყავი და ღმერთო, აი როგორ დავაფასე კვიპროსი, ვერ აგიღწერთ. კვიპროსში თავს გრძნობ, აი ძალიან მშვიდად ესეთ რაღაცას, რაც აქ ნახე, ვერსად ვერ ვნახავ კვიპროსში და კიდევ უფრო 5 მაგათ და 10 მაგათ დავაფასე ეს პატარა და ლამაზი კუნძული. მართლა კრიმინალის დონე თითქმის 0 არის. ესე ბევრი ემიგრანტი ამკი ცხოვრობს, მაგრამ ყველა მუშაობს. აი კრიმინალისთვის არავინ არ არის ჩამოსული ამ კუნძულზე და მოკლედ, ხა კვიპროსზე არ ვისაუბრო და არ გადავუხვევთ ამას ათენზე. კიდევ შემიძლია თქვა ის, რომ ძალიან ლამაზი არის ცენტრალური უბნები და ეს აკროპოლისი რომ მოჩანს ქვევიდან ძალიან ლამაზია ნამდვილად. ბევრი ლამაზი კაფე ბარი არის, მაგრამ სამწუხაროდ ჩვენ არ გაგვიმართლა დიდად, იმიტომ რომ არ მოეწონათ ბავშვებს საჭმელი, მე ძალიან მომწონს ჩემი ქათმის ულაკი, ამიტომ აი ქათამს ვიღებ მაშინ, როდესაც ძალიან მშია და არ მინდა რომ ესე ვთქვათ იმედები გამოცრუდეს და ვერ მოვახერხო საჭმლის დამთავრება. ან you won't go wrong with the chicken, ჩემი აზრით. თმარანაირად მაქვს, არ ვიცი. ეხლა რომ გადავივლე თანაჭამზე და ლუდის დავლე, ძალიან მოვითენთე და მეძინება, მაგრამ დასწინებლად ხო ჩამოსულა არც ისედაც სულ 3 ღამით ვართ აქ. ეხლა გამოვიძახეთ ვოლტიდან პროდუქტები, იმიტომ რომ ახლა ეს დიდი სუპერმარკეტი არ იყო, შესაბამისად გარეთ გასვლაც არ გვინდა, იმიტომ რომ ცოტა შიშის მომენტი გვაქვს, ამიტომ ვოლტი რომ მოვა, უცბად ჩაირბენენ ბიჭები და უცბად ამოირბენენ და იმედია ყველაფერი კარგად იქნება. მართლა ძალიან ნერვიულობ, აი ვერ აგიხსენებთ ვოლტ სიტყვებით რა სიტუაცია არის დაბლა. გვინდა და სხვა შორის სხვაგან გადასვლაც, მაგრამ ჩვენმა ჰოსტმა, მასპინძელმა და ვიღაცამ შემისწორა ჰოსტი არის თქვა მასპინძელი თქვა ჰოსტი მინდა და ჰოსტს ვიტყვი. ჰოსტმა გითხრა რომ არასდროს არ ყოფილა პრეცედენტი რომ რამე დაეშავებინოს ამ ხალხსო, ესენი არიან უსახლკაროები და დამოკიდებულები, მოკლედ. არ მინდა რომ ბევრი ვისაუბრო ამ თემაზე აქ. ეხლა გამოვიძახეთ ვოლტიდან რაღაცები და გაჩვენეთ ძალიან უსვად სენდვიჩის რაღაცები გვაქვს. რადგანაც გარეთ გასვლოდით არ გვეხარისება ღამის საათებში, გამოვიძახეთ და ვოლტი რომ მოვიდა ტირაით დაგვირეკა დროზე ჩავარდი. შოკოლადი, მოკასეთი ყავა, პრინგლსი, ჩიპსები. ხოჭერის სარგებლებში ყველაფერი არის ორჯერ უფრო ძვირი. კოკოლები, ჩვეულებრივი და ისეთი და არაჩვეულებრივი. ეშაქარი და მინდა აღვნიშნო აი ეს პური, რომელიც ვიღაცამ გაარჩია, ქერგი მოაძრო და მარტო გული შეჭა, იდეალური არის. რბილი პური და კიდევ ჯეკ დენიელს და ყინულები და რაღაცები. მოკლედ წავედით ახლა დავალევთ შეჭამთ და ხვალ და დაგიბრუნდებით ცოტა მოძლიერებულები.